მოგესალმებით ყველას, მოგესალმებით ამჯერად ჟილინას ცენტრალური სტადიონიდან, სადაც ძალიან მალე საქართველოს ნაკრებისა და პოლონეთის 21 წლამდე გუნდის დაპირისპირება დაიწყება. სულ რამდენიმე წუთის წინ გამოვიდა ჩვენი გუნდი წინასამატჩო მოთელვაზე და ქართველი ბიჭები სწორედ აქ არიან და ემზადებიან მოახლოებული თამაშისთვის, თუმცა ეს ვიდეო არ ემსახურება იმას, რომ ჩვენ ვისაუბროთ მოახლოებულ შეხვედრაზე, ეს ვიდეო ემსახურება იმას, რომ ჩვენ კიდევ უფრო ახლოს გაგაცნოთ ჩვენი არხის ერთ-ერთი სპონსორი კომპანია ლაგი, რომლის მობილური აპლიკაციით თქვენ შეგიძლიათ გაიაქტიუროთ ულიმიტო ზარები, SMS-ები და ინტერნეტი და კარგად დაუკვირდით ახლა რას ვიტყვი მთელი მსოფლიოს მასშტაბით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ყველა ის ჩართვა, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ აქედან და ყველა ის ვიდეო, რომელსაც ჩვენ ვდებთ ჩვენს პლატფორმებზე, ხორციელდება სწორედ ლაგის ულიმიტო ინტერნეტით. ამიტომ მარტივ რჩევას მოგცემთ და გირჩევთ, რომ მნიშვნელობა არ აქვს სამსახურეობრივ მივლინებაში იქნებით თუ ტურისტულ მოგზაურობაში, ორივე შემთხვევაში გარწმუნებთ, გაიაქტიურეთ ლაგის ულიმიტო ზარები, SMS-ები და ინტერნეტი და არ ინანებთ. თქვენთვის ეს იქნება დამატებითი კომფორტი და სასიამოვნო მოგზაურობა. ჩვენ ყოველ შემთხვევაში ამდენი ხანია ვმუშაობ და ვთანამშრომლობ ლაგისთან და მსგავსი არანაირი შეფერხება აბსოლუტურად არ გვქონია, ასე რომ პასუხი მარტივია, რატომ სხვა კომპანია, თუ კი არსებობს კომპანია ლაგი და მისი ულიმიტო ზარები, SMS-ები და ინტერნეტი. აუცილებლად ცადეთ, არ წააგებთ.